საქართველოს თავდაცვის მინისტრი ამერიკაში საზღვაო ქვეითთა თამაშებში მონაწილედ დაჭრილ და დაშავებულ სამხედროებს შეხვდა. ლევან იზორიას თქმით, უწყობა დაჭრილი სამხედრო მოსამსახურეებისთვის ღირსეული პირობების შესაქმნელად და მოტივაციის ასამაღლებლად ყველაფერს აკეთებს. დღესვე თავდაცვის მინისტრმა სამხედრო მოსამსახურეებს მადლობის სიგელები გადასცა. ულოცავ განსაკუთრებულად მათი ოჯახის წარმომადგენლებს, მეუღლეებს, მათი მხარდაჭერისთვის, თანადგომისთვის და ჩვენი პრიორიტეტია ერთ-ერთი, რომ მაქსიმალურად გავაკეთოთ მათი მოტივაციისთვის, სპორტული აქტიურობისთვის და დღეს მე საჯაროდ განვაცხადე, რომ გავაფართოებთ ჩვენ აქტიურობას სხვადასხვა საერთაშორისო ასპარეზობებში მივიღებთ მონაწილეობას, რათა მათ დამატებით ჰქონდეთ მოტივაცია და ჩვენგან შეწყობა. ჩვენ 10 ქართველი დაჭრილი ჯარისკაცი ვიყავით განგზავრებული ჩრდილო კაროლინაში, ანუ საზღვაო ქვეითების შეჯიბრებებში და ჩვენ ძალიან ვისახელეთ თავი და ამ შეჯიბრებებში მივიღეთ 6 ოქროს მედალი, 6 ვერცხლი და 8 ბრინჯაოს მედალი.